Voilà. ხელისუფლების უკანონო გადაწყვეტილებების გამო საფრთხე ექმნება მთელ ამ ხეობას, ამ სოფელში მცხოვრებ მოსახლეობას, ნადგურდება ტყის კორომი, რომელიც აქ არის და ყველაფერი ეს ხდება ხელისუფლების უნარობით, მათი დეზორგანიზაციის გამო. ჩვენ მოვედით აქ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მოსახლეობის კანონიერი ინტერესები იყოს დაცული, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ შეჩერდეს ეს უკანონო მშენებლობა და ამ სოფელში არ მოხდეს ეკოლოგიური კატასტროფა, რომელიც აუცილებლად მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ეს სამუშაოები ძველებურად მასშტაბურად წარიმართება. ამასწინებს ადიდა მდინარე და საქონლის ბინა წარმართველობა. ჩემი ძირითად სახლში 25 მეტრომიწა სახლის უკან მოხსნა და მერე გააკეთენ გაბიონი. ახლა რო ამ ხრეს ამეიღებენ, ამ ბალასტის რო ამეიღებენ, იმ გაბიონს ის გამოუთხრის და საჩემ სახლ შეიტანს ფოთში. აგერ კაც მიადგენ, აგერ და დარგული საცავი ხმელები, მისი ხელით დარგულია და იგი მოუჭრეს. მავნებლობა იგი, მავნებლობა. აშრება ჩები, გახმემა ხეები, რადგანაც მაღალი რო იქნება მდინარის კალაბოდი დაბლა, წყალი თავისთავად მოკაჭავს დაბლას და დავშებით სოფელი იძულებული გავხდებით ეკოლოგიური და ეკოემიგრანტები გავხდეთ აი ამ ვიღაცის ჯიბის გამდიდრების ბიზნესი. იგი მდინარე რო ასე წამოვა, მე კაი მიწას მათმებს, მაგრამ ამ ნაშრომს რას უყუ, რას უშობით? ალბათ ეს ხმა თუ არ ამეიღო ხალხმა, ჩემ ვარ ეს დღეში იქნებით ხალხო, არც ხიდი და ჩემ აკადე და არც სოფელი. ხელისუფლება გადასული არის ნეტარებაში და ნაცვლად იმისა, რომ მოსახლეობას მოუგაროს არსებული პრობლემები, დამატებით უქმნი ამ პრობლემებს. სოფელ ტოლებში 700 ოჯახს შეუქმნეს პრობლემა, არ იზიარებენ მათ წუხილებს, ის რომ მათ სახლებს ექნება პრობლემები, ის რომ ირგვლივ ბუნებას ექნება პრობლემები და ჯიუტად აგრძელებენ თავის გადაწყვეტილების შესრულებას. მოსახლეობა არის წინააღმდეგი იმ უაზრო სამუშაოების, რომელიც ხორციელდება და ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ დროულად და სასწრაფო წესით შეჩერდეს აღნიშნული სამუშაოები.